Vale. Comentas a Rocket, no. Chuen press. Chine ka sakmin saministros press samsaghos mimartet. Turame. Ar pasukhobs arvitsi ego ko chemi kitkhuli ar ali da turame gainteresiet comentas a Rocket bodishit ra kamera gaguchit. Tkuen ekha rat. Bodis gikhdit. Press samsaghuri informirebulia. Dia, qvelanai da chagaqinebs sakmis qush ki. Mimartet. Bodis gikhdit kamera. Ise mait tkuenit ro gadaqvito da miigot gadaqvitleba da uri sitqva gvitkhat ar sheizleba. გაგიტრათ ორი სიტყვა. ასე გაგძალო, მე როარ, არ შეიძლება თქვა. ნაშუაში აკძალო, მიმართეთ პრეს სამსახურს. ეს როა. ბოდიშს გიხდით რა. ბატონი, კი. ბოდიშს გიხდით, კამერა მაჭყეთავთ თვალებში და ბოდიშით რა მომაცილეთ. ჩვენს ბოდიშს გიხდით, მაგრამ ორი სიტყვით რო გიხდით, აუკლებთ შუქს და გვითხარით. არ ვაკეთებთ კომენტარს. თქვენ იქნებ გააკეთოთ კომენტარს. არ შემოგეთ. რატო ეს უფლებამოსილება არ გაქვთ თუ რატო? უფლებამოსილება გაქვთ, ესე იგი რადგან აგხართ. დღეს გამონაკლისი გააკეთეთ და გააკეთეთ კომენტარი რაზე, რასთან დაკავშირებით მომწაინ, გვიან ღამე. ბატონი ველიაშვილი საცხოვრებელ სახლთან. Და რაზე ესაა? პოლიციის ის არასდროს არ არსებობს გვიან და ადრე. გასაგებია, მაგრამ ეს შემთხვევა მოხდა 2 დღის უკან. აქამდე პოლიცია არ დაინტერესებულა ფაქტით. ბოდიშით კომენტარს არ ვაკეთებთ. რა თქმა უნდა, ამას შეფასება ერთი აქვს, რაც ხდება მთლიან საქართველოში, რომ პოლიტიკური ნიშნით მიმდინარეობს საქართველოში ადამიანების დევნა. ეს ადამიანი, ამ ადამიანის კონკრეტულად არაფერი არავის არ დაუშავებია. იქით არის დაზარალებული ცემეს, მაშინ მიზეზი უნდა არსებობდეს, რის რასაფუძველზე ხდება დაკავება. მაგრამ ეს არის მასიური პროცესი, ხო თქვენ ყველამ იცის, როგორ ხდება ქართული ოცნების, წევრების და აქტივისტების დაკავება მთლიან საქართველოში და მე მოუწოდებ პოლიციას, რომ ბევრი რა თქმა უნდა წესიერი ადამიანი მუშაობს პოლიციაში, რომ არ დაემორჩილონ უკანონო ბრძანებებს. თუ რა ხდება?